ეს არის ახალი სამზა დაუბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. არათანაბრად გადანაწილებული ჰუმანიტარული დახმარება ხმაური იყო დღეს ჭიათურის რაიონის სოფელ პერევის თემის ადმინისტრაციულ ორგანოსთან. პერევისა და მიმდებარე სოფლების მოსახლეობამ ადგილობრივი თემისაგან მოითხოვა, რომ მათთვის გამოყოფილი ჰუმანიტარული დახმარება თანაბრად გადანაწილდეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ გამოყოფილი სასურსათო პაკეტი მოსახლეობაზე არათანაბრად ნაწილდება და ისინი 3 ლიტრ ზეთს, 2 ტომარა ფქვილსა და 10 კილოგრამ შაქარს პოლიტიკური ნიშნით იღებენ. მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ გამგეობამ 2 კვირის განმავლობაში ჰუმანიტარული პროდუქტი მხოლოდ იმ ოჯახებს დაურიგა, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები არიან. გაზენე უნდა სახლი, ესე იგი რომ 90% მეურვა ზავარდილი 42 წელიწადი არის. გადაადგილე ბარშობის ძიმას ზავარდილის ახინა ხანგადანი. არაფერი დახმარება, არავითარი ცემენტი, არავითარი კაპიკი, არავითარი ეს არ მაგ დახმარება არავის. თან არის დაფიქსირებული მასეთი მდგომარეობა, რომ ვარო ივანაშვილის პარტიაში გაწევრიანებულიო, ქალს უთხრეს იქ და მაშინაო ამოიღეს სიიდან, ნახეს რომ წამოვიდა ის ქალი, დღეს იყო აქ იმყოფებოდა, ამოიღეს სიიდან და რატო ის იმიზნით და არიყავი ნაციონალი და ამის მიზნით. აი ზუსტად ეს იყო. ჩაულებრივად ერთად უცოდ არ ხდება ყველაფრის გაკეთება და ყველაფრის დარიგება. ეტაპობრივად ყველას დაურიგდება უბრალოდ თან. როგორ შეხვდა პირველ ეტაპზე ხალხი ხუთები თავისებურად ნერვიულობს. თვითონ რომ არ იქნება, ყველაფერი კარგად იქნება.